პრემიერ-მინისტრ ბიძინი ივანიშვილის შემცვლელის ვინაობა ცნობილი საპრეზიდენტო არჩევნებიდან რამდენიმე დღეში გახდება. ივანიშვილმა ამის შესახებ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გადაცემა სპექტში განაცხადა. პრემიერ-მინისტრის თქმით შემცვლელის ვინაობა სამშაბათს ან ოთხშაბათს დაასახელებს. ამასთან პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობა გამორიცხა. მისი თქმით გიორგი კვირიკაშვილი ეკონომიკის დარგში ვიცე-პრემიერად დარჩება. სამშაბათს ოთხშაბათს უკვე გეცოდეთ. რა სპელაა ეს? რა кайა? ეს ბიძინა. თუ გიორგი მომცემს უფლებას, რა მის ამათ პრინტი არის არა ესე იგი რამდენად ერთშიც მივდივარ ეს საპრეზიდენტო არჩევნები გადაწყვეტილია გვიწევთ ინეკრევა პრემიერი ახლა კვირამდე თავარი თემაა საპრეზიდენტო არჩევნები გიორგი სტაფლობის თუ რამდენიმე დღე მივიცეთ